BMG სახელმწიფო შესყიდვების სააგენტო ბიზნესმენებთან შეხვედრის პრაქტიკას აჯამებს და შემდეგ საკუთარ მუშაობაში გარკვეული ცვლილებებიც შეაქვს 2016 წლიდან ასეთი შეხვედრები თვეში ორჯერ იმართებოდა ჩვენი ინფორმაციით დღის წესრიგში რამდენიმე პრობლემური საკითხიც დადგა სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე ბატონი ზაზა ნანობაშვილია ჩვენი გადაცემის სტუმარი ბატონო ზაზა მოგესალმებით დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ პირველ რიგში მოდით კიდევ ერთხელ მკვეთრად გამოვკვეთოთ რა არის კერძო სექტორთან შეხვედრების მიზანი. დიახ, მოგახსენებთ სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს თავმჯდომარის ინიციატივით მართლაც 2 წლის განმავლობაში რეგულარულად იმართებოდა შეხვედრები ბიზნესის წარმოადგენლებთან, რათა ჩვენ უშუალოდ მათგან მოგვესმინა ის პრობლემატური და აქტუალური საკითხები, რაც ფრიად აწუხებთ მათ და ერთობლივად მათთან დაგვესახა გამოსწორების გზები. ამ შეხვედრებმა ძალიან ნაყოფიერად ჩაიარა, ძალიან გულახდილობის ატმოსფეროში და ბიზნესმენებმა არაერთი პრობლემური საკითხი დააყენეს, რაზედაც შესყიდვების სააგენტომ მოახდინა ადეკვატური რეაგირება. რაც შეეხება რეაგირებას, რეაგირება გამოიხატა ჩვენს მიერ შემუშავებულ ნორმატიულ აქტებში, ჩვენს მიერ გამოცემულ რეკომენდაციებში და ასე შემდეგ. არა მხოლოდ რეკომენდაციებში, არამედ ნორმატიულ აქტებშიც. მე მინდა გთხოვოთ, რომ თქვენ დარჩეთ ჩემთან ერთად, ნახოთ ესე ვთქვათ, რამდენად ნაყოფიერი იყო ეს სამუშაო პროცესი ჩვენმა ჟურნალისტმა დიანამ ვაშაკმაძემ იმუშავა თემაზე და მან შეაგროვა მათ შორის ესე ვთქვათ, კერძო სექტორის შეფასებებიც, რომლებიც უშუალოდ იყვნენ ჩართულები ამ პროცესში და ასევე არასამთავრობო სექტორის შეფასებებიც, რომლებიც ასევე აკვირდებიან ამ პროცესს. დიანა, გამარჯობა, რა შეგვიძლია ვთქვათ აი ამ შეხვედრებთან დაკავშირებით, დეტალები შენზეა გისმენთ. ელნი, უფრო ნათელი რომ იყოს ბიზნესისთვის, სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს მიერ განხორციელებული ცვლილებები, უნდა ვთქვათ, რომ ცვლილებების ნაწილი არის სარეკომენდაციო ხასიათის, ნაწილი კი ნორმატიული აქტით განისაზღვრა, ანუ შესაძლებლად აუცილებელია. სანამ უშუალოდ ცვლილებებს განვიხილავთ, ჩვენ დავინტერესდით და სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოში გადავამოწმეთ, რას ემსახურება ეს ცვლილებები, უძღოდა თუ არა ამ ცვლილებებს ბიზნესთან კონსულტაციები და შეხვედრები და გამომდინარეობდა თუ არა ეს ცვლილებები ბიზნესის საჭიროებებიდან. შეხვედრების მიზანი იყო უშუალოდ მეწარმეებისგან მიგვეღო ინფორმაცია სახელმწიფო შესყიდვებში მათთვის აქტუალური თემების შესახებ, აქტუალური პრობლემების შესახებ და დაგვესახა გზები მათი გამოსწორებისათვის. მინდა გითხრათ, რომ ამ შეხვედრებმა ჩაიარა გულახდილობის ატმოსფეროში, ბიზნესმენებმა არაერთი საკითხი წამოჭრეს, რაზედაც სახელმწიფო შესყიდვების სააგენტომ მოახდინა ადეკვატური რეაგირება. რეაგირება გამოიხატა იმაში, რომ ჩვენ შევიმუშავეთ შესაბამისი ნორმატიული აქტები, ასევე გამოეცით რეკომენდაციები. ელნი, სახელმწიფო შესყიდვების სფეროში განხორციელებული ცვლილებების შეფასება ვთხოვეთ ბიზნესს. ზვიად ხომერიკი სამშენებლო ბიზნესის წარმომადგენელია, რომელიც აქტიურად იღებს ტენდერებში მონაწილეობას. ბიზნესმენი საუბრობს ცვლილებაზე, რომელიც ეხება ტენდერში არასრულყოფილი სატენდერო წინადადების წარდგენას. ეს ცვლილება ნორმატიული აქტით განისაზღვრა და მასში არის ჩანაწერი, რომ დაზუსტებას არ ექვემდებარება ტექნიკური დოკუმენტაცია, როცა არ არის ან განუფასებლადაა წარდგენილი ხარჯთაღრიცხვა. ბიზნესმენი სწორედ ამ ცვლილებაზე ამახვილებს ყურადღებას და ამბობს, რომ ამ ჩანაწერის გამო მის კომპანიას ერთ ტენდერში სამ პრეტენდენტს მიენიჭა დისკვალიფიკაცია. მინდა აღნიშნო აქ 2017 წლის 14 ივნისის მე-12 ბრძანებიდან 27 მუხლის მესამე პუნქტი, სადაც მითითებულია ხარჯთაღრიცხვის დაზუსტებასთან დაკავშირებული ნიუანსები. ანუ არ არსებობს დეფინიცია იმისა, რა არის განფასებული ან განუფასებელი ხარჯთაღრიცხვა. განუფასებელი წარმომიდგენია ხარჯთაღრიცხვა, რომელშიც არც ერთი სტროფი არ არის შედგენილი. და თუ ვთქვათ ხარჯთაღრიცხვაში, რომელიც არის 50 გვერდიანი და 1500 სტრიქონია შიგნით და ერთი პატარა მოცემულობა არის გამორჩენილი, ამის გულისთვის ორგანიზაციის დისკვალიფიკაცია მე მგონია, რომ არ არის ადეკვატური. მარტო ჩვენ კი არ ვზარალდებით, როგორც მიწოდებლები. სახელმწიფო ზარალდება, იმიტომ რომ არ შესრულდება ეს სამუშაოები, ან საერთოდ არ შესრულდება, ამ დროულად ვერ შესრულდება, ასევე არ შევა ბიუჯეტის თანხები, რომელიც უნდა შესრულიყო და ასე შემდეგ. ორგანიზაცია მშენებელთა ასოციაცია სახელმწიფო შესყიდვების დროების საბჭოში ხშირად იცავს მომჩივანი კომპანიის ინტერესებს. ასოციაციის ადვოკატი თეონე კუპრიიშვილი ცვლილებებით გამოწვეულ კონკრეტულ დავებსაც იხსენებს და ამბობს, რომ ცვლილება ტენდერში არასრულყოფილი სატენდერო წინადადების წარდგენის შესახებ მას როგორც იურისტს ბევრ კითხვას უჩენს.
განმარტებული გვაქვს, რომ არსებით ცვლილებას არ უნდა იწევდეს დოკუმენტაციის დაზუსტება და თუმცა გვაქვს ესეთი ჩანაწერი, რომ მათ შორის დაზუსტებას არ ექვემდებარება და არის ჩამონათვალი თუ რა არ ექვემდებარება დაზუსტებას. ჩვენთვის და ჩემთვის პირადად კითხვა სტოვებს ბოლო წინადადება. ასევე არ არის ან განუფასებლად არის წარდგენილი ხარჯთაღრიცხვა. რას ნიშნავს განუფასებლად წარდგენილი ხარჯთაღრიცხვა? როცა შეიძლება პრეტენდენტს ჰქონდეს განფასებული ხარჯთაღრიცხვა, თუმცა შეიძლება ერთი მოდული არ ჰქონდეს განფასებული ან ნულოვანი განფასებით ჰქონდეს ატვირთული. შემწყიდველს პირდაპირ დისკვალიფიკაციის საფუძველს აძლევს აღნიშნული სახით ატვირთული ხარჯთაღრიცხვა და საერთოდ დაზუსტების შესაძლებლობას გამორიცხავს. რა ამბობ კითხვებს აჩენს ბიზნესის მხრიდან და უკმაყოფილებასაც იწვევს აი ამ ჩანაწერის გაჩენა ამ მუხლის ამ პუნქტში. რაც შეეხება ისეთ ცვლილებებს, როგორიც არის პირგასამტეხლოს რეკომენდირებული ოდენობის განსაზღვრა, თანხების ანაზღაურების დაგვიანების საკითხი, სახელმწიფო შესყიდვებში სტანდარტების სწორად გამოყენება, ეს არის ის საკითხები, რომლის ირგვლივად სააგენტო რეკომენდაციებით შემოიფარგლა. სარეკომენდაციო ხასიათის ცვლილებებს კი ბიზნესი და არასამთავრობო სექტორი დადებითად აფასებს, თუმცა თვლიან, რომ რადგან ცვლილებები სარეკომენდაციოა და არ არის შესასრულებლად სავალდებულო, შემწყიდველები არ ითვალისწინებენ. სარეკომენდაციო ხასიათის ცვლილებები, რომელიც თუნდაც შეეხება პირგასამტეხლოს ნაწილს ან 10 სამუშაო დღის ვადაში შესრულებული სამუშაოების ანაზღაურების ნაწილს, ძირითად შემთხვევაში არ მუშაობს და შემწყიდველებისთვის, ვინაიდან ეს არის სარეკომენდაციო ხასიათი, არის გამართლების ინსტიტუტია, რომ ჩვენ ვერ მოვასწარით, რატო მაინდა-მაინც 10 დღეში და რატო არა 20 დღეში და თუნდაც 1 თვეში. შესაბამისად, ის რაც ნორმატიულ დონეზე შეიძლება იყოს მოწესრიგებული, თვითონ სარეკომენდაციო ხასიათით არ უნდა შემოიფარგლებოდეს შესყიდვების სააგენტო და უფრო ნორმატიულ დოკუმენტში უნდა ხდებოდეს აი ამდენად მნიშვნელოვანი თქვა ცვლილებების ასახვა. მიმწოდებლები უკმაყოფილებას გამოხატავენ ასევე იმის თაობაზე, რომ შემწყიდველი ორგანიზაციის წარმომადგენლები არასათანადოდ სცემენ პასუხს მათ მიერ კითხვა-პასუხის მოდულში დასმულ კითხვებს. აღნიშნულის გათვალისწინებით ნორმატიული აქტით დაწესდა შემწყიდველი ორგანიზაციის ვალდებულება არაურაზროვნად გასცეს პასუხი მიმწოდებელს კითხვის დასმიდან არაუგვიანეს მომდევნო სამუშაო დღისა. დავით ზოწანიძე ერთ-ერთი სამშენებლო კომპანიის შესყიდვების სამსახურის ხელმძღვანელობს და ამბობს, რომ მიუხედავად ცვლილებისა, შემწყიდველების მხრიდან კითხვა-პასუხის მოდულში ორაზროვანი კითხვების დასმა კვლავაც გრძელდება. აღნიშნულ ცვლილებებთან დაკავშირებით არის ერთი ესეთი ხარვეზი, როდესაც შემწყიდველ ორგანიზაციას აქვს ვალდებულება, რომ განუმარტოს მიმწოდებელს ან პრეტენდენტს კონკრეტული ჩანაწერი, კონკრეტული საკითხი, მაგ შემთხვევაში და ამავე დროს მიწეს კონკრეტული განმარტება და ამ განმარტებით უნდა იხელმძღვანელოს ყველა მონაწილე პრეტენდენტმა. ამ შემთხვევაში შემწყიდველი ორგანიზაციები ხშირ შემთხვევაში აკეთებენ ან მუხლის ციტირებას, ან პირდაპირ მიუთითებენ შემწყიდველს, რომ იხილონ ესა და ეს პუნქტი განცხადებაში. მიმწოდებელი ამ პრეტენდენტი სწორედ იმიტომ სვამს კითხვა-პასუხის რეჟიმში შეკითხვას, რომ ითხოვს კონკრეტული ჩანაწერის განმარტებას ან დაზუსტებას. და შესაბამისად, მხოლოდ პუნქტის მითითება არ არის, ესე ვთქვათ, პრეტენდენტისთვის საკმარისი, რომ მიიღოს სრულყოფილი ინფორმაცია. ამგვარად ელნე რომ შევაჯამოთ 2016 წლიდან დღემდე სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს მიერ 7 ცვლილება იქნა განხორციელებული, მათ შორის როგორც საკანონმდებლო, ასევე სარეკომენდაციო ხასიათის ცვლილებების ნაწილი, როგორც არასამთავრობო სექტორს, ასევე ბიზნესისთვის არის მისაღები, თუმცა როგორ მუშაობს ეს ცვლილებები პრაქტიკაში, ამასთან დაკავშირებით კითხვები და ეჭვები კვლავაც რჩება. ძალიან დიდი მადლობა დიანა, ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს ჩვენს სტუმართან ერთად. მადლობთ რომ იყავი ჩვენთან ერთად. ბატონო ზაზა, მე პირდაპირ მოგცემთ შესაძლებლობას, მე დავინახე რომ თქვენ ინიშნავდით. ჩაინიშნეთ, მე მოგცემთ ახლა შესაძლებლობას, რომ პასუხები გავცეთ იმ ესე ვთქვათ, კერძო სექტორის იმ მოსაზრებებს, რაც ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ დიანას ჩართვაში მოვისმინეთ. კი ბატონო, მოგახსენებთ, რომ რაც შეეხება რეკომენდაციების ხასიათთან და ბუნებასთან დაკავშირებით, კი ჩვენ ცალკეულ საკითხებზე მართლაც შემოვიფარგლეთ რეკომენდაციებით, მაგრამ სახელმწიფო შესყიდვების სააგენტო არის შესაბამისი რწმუნებით აღჭურვილი ორგანო, სახელმწიფო სტრუქტურაა და მისი რეკომენდაციების შესრულება არ არის ის ვინმეს თავისუფალ ნებაზე დამოკიდებული. მე პრაქტიკულად ვერ წარმომიდგენია სახელმწიფო სტრუქტურა, რომელიც ასე ვთქვათ, იგნორირებას უკეთებდეს სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს რეკომენდაციებს
რეკომენდაციას და ასე ვთქვათ არასრულებდეს მათ. რაც შეეხება მათ სავალდებულო ხასიათთან დაკავშირებით, განორმატიულობასთან დაკავშირებით, ჩვენ ასევე მუშაობთ ამ საკითხებზე და შეიძლება ზოგიერთი რეკომენდაცია, რომელიც არის, ამას დაუშვათ სხვა ფორმით, უფრო განზოგადებულად ასახვა პოს ნორმატიულ აქტში, მაგრამ მანამ სანამ ეს მომხდარა, არც ერთი სახელმწიფო უწყება თავისუფლებას არ მისცემს და არ ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ არ გაეთვალისწინებინა სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს რეკომენდაცია. ახლა კონკრეტულად ცალკეულ საკითხებთან დაკავშირებით. პირველი იყო ესეთი, რომ რას ნიშნავს განმფასებლად წარდგენილი ხარჯთაურები. რაც შეეხება ალბათ ცვლილების ისტორია არის ამ შემთხვევაში საინტერესო, რას დავეყრდენდით ჩვენ, როდესაც შესაბამისი ნორმა შემოვიტანეთ კანონმდებლობაში. ცალკეულ შემთხვევებში ბიზნესის წარმომადგენლები ზერელეთ ეკიდებოდნენ მათთვის დაკისრებულ მოვალეობებს, საერთოდ ღიად იყო ხოლმე დატოვებული მთელი რიგი საკითხები და მერე იწყებდნენ უკვე პოსტფაქტუმ მოძიებას ამა თუ იმ საქონლის სერვისის და ასე შემდეგ, ისე რომ ზიანდებოდა სახელმწიფოებრივ ინტერესი. ამიტომ ჩვენ ერთმნიშვნელოვნად თქვით, რომ დაზუსტებას ექვემდებარება ისეთი ინფორმაცია, რომელიც არის წარმოდგენილი და შეიძლება მასში ასე ვთქვათ ცალკეული ხარვეზი იყოს და რამაც გაუადვილოს და აუცილებელიც არის, რომ შემსყიდველმა ორგანიზაციამ მიიღოს ამაზე ადეკვატური დამატებით ინფორმაცია, მაგრამ როდესაც საერთოდ ღიად არის დატოვებული მთელი რიგი ასე ვთქვათ ველები, ეგრეთ წოდებული ჩვენ სისტემაში ჩაშენებული და სრულიად გვაქვს ისეთი ვითარება, რომ ვაკუუმია ცხადია, რაც არ არსებობს ბუნებაში, იმის დაზუსტება ვერ მოხდება. ანუ რეალურად აქ არის საუბარი რამდენიმე ველის შეუსაბლებაზე და არა ერთი ველის, იმიტომ რომ აქცენტი კეთდებოდა სწორედ ამაზე, რომ შეიძლება რაღაც ერთ ველში იყოს ბუნდოვანება და რატომ უნდა ჩავიხსნა ტენდერი. ჩვენ კი ბატონო, ჩვენი ამოსავალი წერტილი იყო ის, რომ მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში ყოფილიყო დაზუსტების შესაძლებლობა, თუ კი არსებული დოკუმენტაცია აძლევს შემსყიდველ ორგანიზაციას, რომ შეაფასოს ეს ადეკვატურად მის მიერ წარმოდგენილი მასალები და ცალკეული შეკითხვის შემთხვევაში, თუ კი ექნება მას გარკვეული ასე ვთქვათ შეკითხვა, მიეცეს მას დაზუსტების საშუალება, მაგრამ ძალიან ცოტა დრო გრჩება ზაზა და ასევე მინდა რომ კითხვა-პასუხის მოდულზე დიანამაც თქვა, რომ რეალურად აქ ამაზე კი ბატონო ჩვენ მკაცრ მონიტორინგს ვახორციელებთ, რომ იცოდეთ გასულ წელს 234 თანამდებობის პირი მიეცა პასუხისგებაში, შედგა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა ოქმი მთელ რიგ დარღვევებთან დაკავშირებით, ასე რომ შესყიდვების სააგენტო გუგრილი და ხელდაკრეფილი არ არის იმ დარღვევებთან დაკავშირებით, რაც სამწუხაროდ ცალკეულ შემთხვევებში გვაქვს და შესაძლებლობა ეს მონიტორინგი. მონიტორინგი უწყვეტ რეჟიმში პერმანენტულად ხორციელდება და აქედან გამომდინარე და სულ ბოლოს ძალიან ცოტა დრო გვაქვს, მაგრამ მინდა რომ ასევე ეს საკითხიც მოვასწროთ. დავების განხილვის საბჭოში დაუსაბუთებელი საჩივრების წარდგენასთან დაკავშირებული ცვლილება და დაინტერესებული პირის ინსტიტუტის შემოღება. ესეც არის ერთ-ერთი ესე ვთქვათ აი საკამათო საკითხი, სადაც კითხვები აქვს კერძო სექტორს და არასამთავრობო სექტორს. პირიქით ეს საკამათო არ არის კეთილსინდისიერი ბიზნესის წარმომადგენლებისთვის, არანაირი საკამათო არ არის პირიქით ამან გაუადვილა ბიზნესმენებს, რომლებიც ნამდვილად იმ განზრახვით შემოდიან სახელმწიფო ტენდერებში, რომ მაქსიმალურად დაიხარჯნენ და ასე ვთქვათ წარმოადგინონ ადეკვატური დოკუმენტაცია და მათთან გაფორმდეს შესაბამის ხელშეკრულება. აქ საუბარი იყო ისეთ შეზღუდვაზე, როდესაც პირი არ მონაწილეობდა სახელმწიფო შესყიდვებში, არ იყო პრეტენდენტი, არ ჰქონდა საფასური გადახდილი და ორი ან მეტი პირის დავაში ისე ერთვებოდა, რომ მას ასე ვთქვათ არანაირი ინტერესი არ ჰქონდა კონკრეტულ ტენდერთან დაკავშირებით. ეს დავები საკმაოდ დიდხანს ჭიანურდებოდა, რაც იწვევდა გარკვეულწილად სახელმწიფოებრივ ინტერესების შებღალვას, ის რომ აუშენებელი ავადმყოფოები და უგებელი გზები ერთ-ერთი მიზეზი მათ შორის იყო, რომ ცალკეული პირები ობსტრუქციას ან სხვა რაიმე მერკანტილური მიზეზების გამო ამ ცვლილების საფუძველზე ხომ არ ჩნდება თუნდაც კორუფციული რისკები და ასე შემდეგ, რომელთა მართვაც შეიძლება ძალიან რთული იყოს ეს აქვს კერძო სექტორს. კორუფციული რისკები ვერ იქნება იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ სატენდერო დოკუმენტაციის გასაჩივრების უფლება აქვს ნებისმიერ დაინტერესებულ პირს, ნებისმიერ გადასახადის გადამხდელს. ჩვენ ასე ვთქვათ დაინტერესებული პირის ინსტიტუტი შემოვიღეთ მხოლოდ იმ პრეტენდენტებთან, მხოლოდ იმ ასე ვთქვათ პირებთან მიმართებაში, რომლებიც საერთოდ იმ კონკრეტულ ტენდერში არ შედიან და ისე დაუსწრებლად ასაჩივრებენ კონკრეტულ გადაწყვეტილებას და მათ შორს მიმოვალი კონკრეტული ინტერესი აქვს, რომ მაქსიმალურად გაჭიანურდეს. თორე პირიქით ჩვენ დავიმსახურეთ არაერთი მადლობა კეთილსინდისიერი ბიზნესმენებისგან, რომლებსაც კიდევ ერთხელ თქვენის ნებართვით მინდა მადლობა გადაუხადოთ
გავხადო აქტიური ჩართულობისაც და დავიტოვო იმედი, რომ ისინი კვლავაც მიიღებენ სახელმწიფო შესყიდვებში მონაწილეობას. დიდი მადლობა, მეც დავიტოვებ იმედს, მე ვფიქრობ, რომ ეს ფორმატი არის ძალიან საინტერესო, რა კითხვებიც კერძო სექტორს ჰქონდა, ახლა თქვენ მეტნაკლებად განმარტეთ და მათ კიდევ ერთხელ მიიღეს ეს პასუხები. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან და დრო დაგვითმეთ. ეს იყო ზაზა ნანობაშვილი, სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე, ანალიტიკა